საარჩევნო ადმინისტრაცია და სწავლების ცენტრი საქართველოს მასშტაბით ყველა მუნიციპალიტეტში და მათ შორის ზესტაფონში ახორციელებს პროექტს საარჩევნო ადმინისტრატორის კურსები. ამ პროექტის ფარგლებში მონაწილეები გადიან პროფილურ გადამზადებას, ორი პროფილის მიმართულებით ხდება მომზადება, როგორც პოტენციური საუბნო საარჩევნო კომისიის წევრების და საუბნო საარჩევნო კომისიის პოტენციური ხელმძღვანელი პირების. ტრენინგების ფარგლებში მიმდინარეობს სწავლება ელექტრონული ტექნოლოგიებზე, რომლებიც გამოყენებული იქნება 2024 წლის 26 ოქტომბრის პარლამენტის არჩევნებზე. ეს არის ვერიფიკაციის აპარატი, ხმის მთვრელი ელექტრონული აპარატი და პლანშეტი. ამ ტექნოლოგიების ფუნქციონალის გაცნობა და შესწავლა მიმდინარეობს, ასევე ამომრჩეული საარჩევნო უფლების რეალიზება, ინკლუზიური საარჩევნო გარემოს გაუმჯობესებისთვის და ასევე მნიშვნელოვანია შეზღუდული შესაძლებლობები მსქონე ამომრჩევლების საარჩევნო პროცესებში დამოუკიდებლად მონაწილეობის ხელშეწყობის შესახებ. ტრენინგები დაწყებული არის 8 მაისიდან და მიმდინარე წლის 8 ივნისის ჩათვლით წარმოებს. აღნიშნული ტრენინგები მიზნად ისახავს პოტენციური საუბნო საარჩევნო კომისიების საკადრო რესურსის ფორმირებას არჩევნების სათანადო დონეზე ჩადარებისათვის. სწავლება მიმდინარეობს 2 დღის განმავლობაში. პირველ დღეს თეორიულ მასალასთან ერთად პრაქტიკულად გადიან სწავლებას მონაწილეები, ხოლო მეორე დღეს არის უკვე ამ ყველაფრის უკუგება. შესაბამისად, სულ რამოდენიმე ჯგუფი არის, როგორც გითხარით, და თითოეულ ჯგუფში ინდივიდუალურად მიმდინარეობს პროცედურები. არჩევნებში მონაწილეობის საკმაოდ დიდი ხნის გამოცდილება მაქვს, მუშაობდით ჩვეულებრივად, სტანდარტულად, და ეს არის ახალი გამოწვევა, ახალი ტექნოლოგიები, რომელიც არის ელექტრონული სისტემით ხმის მიცემა, არის ძალიან საინტერესო პროცესი. 2 ეტაპად მიმდინარეობს ტრენინგი, არის როგორც თეორიული ცოდნა, ასევე პრაქტიკული ცოდნა. ვფიქრობ, ეს ძალიან საინტერესო იქნება და ძალიან გააადვილებს როგორც საარჩევნო კომისიის პოტენციური წევრების, ასევე ხელმძღვანელი პირების მუშაობასაც. წლევანდელი არჩევნები ელექტრონული ტექნოლოგიების დახმარებით ტარდება, არის დიდი გამოწვევები. ეს ტექნოლოგიები საშუალებას გვაძლევს, რომ დაჩქარებულად გავიგოთ ვადაზე ადრე, ასე იგი ელექტრონულად უკვე არჩევნების შედეგი არჩევნების დამთავრებიდან დაახლოებით 5 წუთის განმავლობაში, უფრო გვიადვილებს სამუშაო პროცესს და უფრო მეტ გამჭვირვალობას და უფრო მეტ სანდოობას მატებს, როგორც ამორჩეველს, ისევე არჩევნებში მონაწილე ყველა პერსონალთან დაკავშირებით. გვაქვს დიდი იმედი, რომ ეს არის სიახლე და წარმატებით გავართვენთ ყველა თავს, როგორც ჩვენ, ისევე ამ არჩევნების პროცესში ჩართული ყველა მოსამსახურე თანამშრომელი. და გვაქვს დიდი იმედი, რომ გვექნება საუკეთესო არჩევნები და ყველაფერი საზოგადოება.